მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ ტინი შინაგანი ძალის ექსპერტი. და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. ასევე ვარ ბაირონქეითის სამუშაოს წარმომადგენელი საქართველოში. ბაირონქეითის სამუშაო ეს არის, ერთამი შემოწმე ვარ ლაივში. ადამიანებიც არიან მსმენელებით. ბაირონქეითის სამუშაო არის ეს სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფსიქოლოგიური მეთოდი, რომელიც გვეხმარება, რომ გავთავისუფლდეთ ყველანაირი სტრესისგან, ყველაფერი ზედმეტისგან, რაც ხელს გვიშლის, რომ ვიყოთ ბედნიერები, ვიყოთ თავისუფლები, ვიყოთ მშვიდები და ასე ვთქვათ, ვიპოვოთ ბედნიერება საკუთარ თავში. აქვე ვიტყოდი იმას, რომ ვთარგმნი ბაირონქეითის წიგნსაც. Thank you, Bobby. Ვთარგმნი ბაირონქეითის წიგნს, რომელსაც ქვია Loving What Is, ეს ინგლისურად, ხოლო ქართულად გიყვარდეს ის, რაც არის. და ეს არის ბესტსელერი წიგნი, რომელიც ძალიან ტრანსფორმაციული არის. პირადად მე თვითონ, როდესაც ვაკვირდები ამ თარგმნის პროცესს, დინამიკას, მე თვითონ ძალიან ვიცვლები, ძალიან ვიზრდები და ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ საქართველოში ძალიან ბევრმა ადამიანმა გაიგოს ამის შესახებ, წაიკითხოს ეს წიგნი, როდესაც ქართულად გამოვა და მიიღოს უდიდესი სარგებელი, რომელიც ნამდვილად შესაძლებელია ბაირონქეითის სამუშაოსგან, მისი წიგნებისგან და თვითონ მისი მეთოდისგან, რომ მივიღოთ ჩვენს ცხოვრებაში. დღევანდელი თვითონ საკითხის, რასაც ვისაუბრებ, როგორ ვიპოვოთ დიდი შინაგანი ძალა, როდესაც დიდი საქმეები გვინდა ვაკეთოთ ცხოვრებაში და რატომ ვიფიტებით, როგორ შევავსოთ საკუთარი თავი და ზოგადად ამ საკითხებზე რომ ვისაუბრო, მთავარი ჩემი ღერძი არის აქაც ბაირონქეითის სამუშაო, რომელმაც ძალიან ბევრი გაცნობიერება მომიტანა ცხოვრებაში საკუთარ თავზე დაკვირვების დროს. ბევრი რამ გავაცნობიერე და ეს დაკვირვებები მინდა რომ გაგიზიაროთ თქვენს და იქიდან გამომდინარე რომ არ არსებობს ახალი ფიქრები, არ არსებობს ახალი ისტორიები, სიტუაციები და ჩვენ ვართ ყველანი ერთნი და ერთნაირები, ის რაც საკუთარ თავზე, ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე დაკვირვების შედეგად აღმოვაჩინე, შეიძლება ძალიან ახლოს იყოს თითოეულ თქვენგანთან და ძალიან დაგეხმაროთ თქვენს ცხოვრებაში ეს ყველაფერი. მოტივაცია რა მომცა ამ საკითხზე რომ ვილაპარაკო, გუშინ მქონდა ძალიან საინტერესო საუბარი, ძალიან შთამაგონებელ და არაჩვეულებრივ ადამიანთან, უბრალოდ კონფიდენციალურობას დავიცავ და ლაპარაკობდით დიდ საქმეებზე, დიდ მიზნებზე და ძალიან ნათლად დავინახე და საკუთარი თავიც გავიხსენე ბაირონქეითის სამუშაომდე, რომ ის გამო საქართველოში წიგნი ჯერ თარგმნის პროცესში არის და ვიმედოვნებ, რომ ძალიან მალე. და საკუთარ თავზეც დაკვირვების შედეგად აღმოვაჩინე, რომ ადრე ყველანაირი შედეგი, რაც მინდოდა ცხოვრებაში მქონოდა ან წარმატება, ამას გარკვეულწილად ვიყენებდი იმისთვის, რომ საკუთარი თავისთვის მეჩვენებინა რა შემიძლია, რისი გაკეთება შემიძლია, რომ რაღაცნაირად საკუთარი თავი უფრო მეტად შემევსო წარმატებით, იმ მიზნებით, რასაც ვაღწევდი და მივხვდი, რომ ბაირონქეითის სამუშაო სკოლის შემდეგ მქონდა ეს გაცნობიერება და მივხვდი, რომ რაღაც მხრივ ჩემს თავს ვაიგივებდი იმ შედეგებთან, რაც ცხოვრებაში მქონდა, ჩემს თავს ვაიგივებდი წარმატებასთან, იმ მიღწევებთან, რაც მქონდა და ეს როგორი საინტერესო დინამიკური პროცესი იყო, რომ ყოველ ჯერზე მჭირდებოდა ხოლმე, რომ ახალი შედეგი მქონოდა, ახალი წარმატება მქონოდა, ახალი რაღაცისთვის მიმეღწია იმისთვის, რომ უფრო მეტად შევსებულიყავი შიგნიდან და დავაკვირდი, რომ ძალიან ხშირად, როდესაც ჩვენ ვიღწვით წარმატებისთვის Great. Thank you, Bobby. როდესაც ჩვენ გვინდა ძალიან დიდი საქმე გავაკეთოთ, შექმნა ჩვენი ცხოვრებისგან ძალიან დიდი, ამ შემთხვევაში ხშირად ვაკეთებთ იმიტომ, რომ აი ამ დიდ საქმეებთან ვაიგივებთ საკუთარ თავს. რომ ჩვენ ვართ ჩვენი წარმატება, ჩვენ ვართ ჩვენი საქმე, რასაც ვაკეთებთ და ამ დროს თითქოს სადღაც ჩვენ თვითონ ვიკარგებით ხოლმე. და ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, საინტერესო დაკვირვება, რომ ხშირად წარმატებებიც გვინდა იმისთვის, რომ საკუთარ თავს დავამტკიცოთ, რომ შეგვიძლია, რომ აღიარება მოვიპოვოთ, რომ ვიყოთ დაფასებულები, რომ გქონდეს ასე ვთქვათ, სტატუსი ცხოვრებაში, სოციუმში
და ეს გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ სასარგებლო საქმეს ვაკეთებინებს, მაგრამ შიგნიდან მაინც ფიტავს იმ მხრივ, რომ ყოველჯერზე გვჭირდება ახალი ეტაპი, ყოველჯერზე გვჭირდება ახალი წარმატება, ახალი შედეგი იმისთვის, რომ უფრო მეტად შევივსოთ. ანუ რას ვაკეთებთ? თუ ჩვენი წარმატებები და ჩვენი, ასე ვთქვათ, ცხოვრებისეული მისია, გზა დაკავშირებული არის იმის სურვილთან, რომ ვიყოთ აღიარებული, რომ ვიყოთ, ასე ვთქვათ, მოსაწონი სხვებისთვის, ვიყოთ თუნდაც სასარგებლოები, ამ შემთხვევაში ვეძებთ აღიარებას, დაფასებას, მოწონებას, ღირებულების განცდას გარედან, რომ ჩვენ თუ ამას გავაკეთებთ, ჩვენ ვიქნებით კარგები, ჩვენ ვიქნებით სასარგებლოები, ჩვენ ვიქნებით ღირებულები, სხვების თვალში ვიქნებით მოსაწონები, გვექნება სტატუსი და ესეთ დროს ყოველჯერზე გვჭირდება ახალი მიღწევა, ახალი შედეგი, რადგანაც ყოველთვის გარედან ვცდილობთ ხოლმე რომ შევივსოთ. ანუ ორნაირი გზა არის, ასე ვთქვათ, როდესაც ჩვენ ვირჩევთ წარმატებულ გზას ცხოვრებაში, წარმატებულ, ასე ვთქვათ, დიდ მასშტაბურ საქმეს და ყოველ ჩვენგანს გვსურს ეს, რადგანაც ჩვენში არის უდიდესი შესაძლებლობები, უდიდესი რესურსი, რომ ჩვენი ცხოვრებისგან შევქმნათ ძალიან დიდი უზარმაზარი, მაგრამ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ ორნაირად. ერთი, როდესაც ჩვენ საკუთარ თავს ვაიგივებთ იმ შედეგებთან, რაც გვაქვს, ყოველ მომენტში გვჭირდება ახალი შედეგი, ყოველ მომენტში გვჭირდება გარედან შეფასება, აღიარება, რომ სწორ გზაზე მივდივართ, რომ კარგს ვაკეთებთ, რომ ვართ მნიშვნელოვნები, ვართ კარგები და მეორე, როდესაც ამ ყველაფერს საკუთარ თავს ვაძლევთ, როდესაც შიგნიდან ვართ სავსეები, როდესაც უკვე გვაქვს ყველაფერი, რის მიღებაც გვინდა, თუნდაც წარმატებული ცხოვრებისგან, დიდი მიღწევებისგან და შიგნიდან სავსეები ვაგრძელებთ მოქმედებას. და ეს არის ორი ძალიან განსხვავებული რამ. მე ორივე გამოვსადი საკუთარ თავზე. სანამ ბაირონ ქეითი სამუშაოს გავეცნობოდი და შევისწავლედი, საკუთარ თავზე გამოვცდიდი, ყოველთვის ვცდილობდი ხოლმე, გარეთ ვიყურებოდი უფრო მეტად, გარედან ვამოწმებდი სხვა ადამიანების რეაქციებისგან, შეფასებებისგან ხვდებოდი სწორ გზაზე ვიყავი თუ არა, კარგს ვაკეთებდი თუ არა, მნიშვნელოვანი იყო ის თუ არა, რასაც ვაკეთებდი, ან რამდენად წარმატებული ვიყავი, რამდენად კარგი ვიყავი, ანუ გარეთ მიღებულ შეფასებებზე ვიყავი დამოკიდებული. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რა შთაბეჭდილებას ვტოვებდი, რას ფიქრობდნენ სხვები ჩემზე. მაგრამ როდესაც დავიწყე ბაირონ ქეითის სამუშაოს გამოყენება საკუთარ ცხოვრებაში, მივხვდი, რომ ეს ყველაფერი, რასაც გარედან ვითხოვდი, ჩვენ შეგვიძლია საკუთარ თავს მივანიჭოთ. და როდესაც შიგნიდან ვივსებით და გარეთ არ ველოდებით ამ ყველაფრის მიღებას, გარედან არ ველოდებით ამის მიღებას, ჩვენ შიგნიდან ვართ სავსეები და უბრალოდ მოქმედებთ და არ შეგვიძლია რომ არ ვიმოქმედოთ. გავცემთ და არ შეგვიძლია რომ არ გავცეთ. უდიდესი შინაგანი ძალა იღვიძებს ჩვენში და ამოქმედება ხოლმე, რომელიც ვაკეთებინებს ბევრად უფრო დიდ საქმეებს, ბევრად უფრო სასარგებლო საქმეებს, ვიდრე აქამდე, როდესაც ჩვენ გვინდა ხოლმე რომ სხვა ადამიანებმა გვაღიარონ და სხვა ადამიანებმა მოგვიწონონ და მოიწონონ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. აქ ვეცხოვთ რომ გააზიაროთ, რომ შეიძლება მეტი ადამიანი ჩაგვერთოს დღევანდელ ჩართვაზე, ლაივზე, რომ ბევრმა მიიღოს სასარგებლო რეკომენდაციები და ბევრისთვის იყოს ეს სარგებლის მომტანი. და როდესაც დავაკვირდი, ხო, მე რა ხდება, როდესაც გარეთ ვეძებთ ჩვენ აღიარებას, მოწონებას, დაფასებას, ყოველი ჩვენი გადადგმული ნაბიჯი სადღაც არის სტრესის ხარჯზე, რადგანაც ჩვენ გვეშინია, თუნდაც ის შედეგები, რაც გვაქვს ცხოვრებაში, ის წარმატება, რაც გვაქვს, არ დავკარგოთ, რადგანაც თუ ამას დავკარგავთ, ან ისეთი კარგები აღარ ვიქნებით მომავალში, ჩვენ გვეშინია, რომ საკუთარ თავს დავკარგავთ ამ დროს. ანუ ჩვენ საკუთარ თავს ამ დროს ვაიგივებთ ჩვენს მიღწევებთან, ჩვენს შედეგებთან და ამ დროს შიგნიდან სავსეები არ ვართ და ყოველ მომენტში გვჭირდება ახალი განმტკიცება. ხოლო როდესაც შიგნიდან საკუთარ თავს ჩვენ თვითონვე ვავსებთ, ამ დროს ჩვენ აღარ გვჭირდება გარედან მივიღოთ ეს განმტკიცება, ჩვენ შიგნიდან ძალიან გვჯერა საკუთარი თავის, გვჯერა იმისი, რასაც ვაკეთებთ, ამით ვართ სავსეები, ანთებულები, ენთუზიაზმით სავსე და უბრალოდ მოქმედებთ იმის გარეშე, რომ გარეთ გავიხედოთ და უშუალოდ სხვა ადამიანებს რამდენად მოსწონთ ეს. კარგი კუთხით ვამბობ, ანუ აღიარების მოპოვებას აღარ ვცდილობ და პირიქით ვცდილობ ვიყოთ სასარგებლოების სხვებისთვის და რაც გვაქვს კარგი, რაც გვაქვს ღირებული, შიგნიდან ეს ყველაფერი გავცეთ და პირიქით
ვიყოთ სასარგებლოები. ოღონდ არა იმიტომ, რომ ჩვენ რაღაც მივიღოთ და ვიყოთ დაუშვათ აღიარებულები, დაგვაფასონ, ვიყოთ პატივისცემის ღირსი, ან ვიყოთ მოსაწონები. არამედ ამ ყველაფერს გავცემთ და უზიარებთ ადამიანებს, იმიტომ რომ ვართ იმდენად სავსეები, რომ არ შეგვიძლია რომ ეს არ გავაზიაროთ და არ გავცეთ. ეს არის ორი ძალიან, ასე ვთქვათ, ერთმანეთისგან განსხვავებული გზა. ერთი მუდმივად არასტაბილური არის, ანუ პირველი, როდესაც ჩვენ ვცდილობთ გარედან მივიღოთ აღიარება, მოწონება, შეფასება, ჩვენ მუდმივად ვართ დამოკიდებულები სხვა ადამიანების აზრებზე, სხვა ადამიანების შეხედულებებზე, ჩვენს შესახებ და აქედან გამომდინარე ჩვენ ვიქმნით შეხედულება საკუთარ თავზე, რამდენად კარგები ვართ, რამდენად სასარგებლოები ვართ, რამდენად მოსაწონები ვართ და ეს ხშირად გვფიტავს. იმიტომ რომ ყოველი გადადგმული ნაბიჯი ხშირად არის ხოლმე სტრესის ხარჯზე, გვეშინია რომ არ დავკარგოთ ის რაც გვაქვს და მუდმივად შევინარჩუნოთ ადამიანების მოწონება, მხარდაჭერა, სიყვარული, რომელიც დავიმსახურებთ ჩვენი აზრით იმ საქმეებით, რასაც ვაკეთებდით. და ეს არის არასტაბილური, რადგანაც მუდმივად ვართ, ასე ვთქვათ, დამოკიდებული იმაზე, თუ რას იფიქრებენ ჩვენზე, როგორ შეგვაფასებენ, რამდენად ღირებულები და აღიარებულები ვიქნებით სხვებისთვის. ხოლო, როდესაც საკუთარი თავს ვაძლევთ ამ ყველაფერს, საკუთარი თავის გჯერა შიგნიდან, საკუთარი თავის გწამს და საკუთარი თავს ვაღიარებთ, ამ დროს ჩვენში ძალიან დიდი შინაგანი ძალა იღვიძებს, საკუთარი თავს შიგნიდან ვუერთდებით, სხვანაირ ეტაპზე გადავდივართ საკუთარ თავთან ურთიერთობაში და ბევრად უფრო სასარგებლოები ვხვდებით ადამიანებისთვის, საზოგადოებისთვის, და არა იმიტომ, რომ ჩვენ მოვიპოვოთ აღიარება, არამედ იმიტომ, რომ არ შეგვიძლია არ გავცეთ ის, რაც შიგნით გვაქვს, იმიტომ რომ ვართ ძალიან და ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და აღირებული აღმოჩენა, გაცნობიერება იყო ჩემთვის, რომელიც მე მომსა ბაირონ კეითის სამუშაო. და ძალიან შემცვალა აი ამ გაცნობიერებამ. ადრე თუ ვფიქრობდი და უშუალოდ ახალი ადამიანების გაცნობის დროს, რას იფიქრებდნენ ისინი ჩემზე, როგორც დაბეჭდებას ტოვებდი, კარგი ვიყავი თუ არა, საინტერესო ვიყავი თუ არა მათთვის, ეს ფიქრები გაქრა რაღაცნაირად და გამიშთა უფრო მეტი სურვილი, რომ გამომეხატა მეტი სიყვარული, მეტი სითბო, იმიტომ რომ რაღაც მიმეღო სხვა ადამიანებისგან, ან შეფასება, ან პატივისცემა, ან კარგი დამოკიდებულება. უბრალოდ იმიტომ, რომ შიგნიდან მივხვდი, რომ ვიყავი სავსე და შემიძლია ეს ყველაფერი გავცე სიყვარულით და ეს სხვა ადამიანებსაც მივანიჭო. და მე ვფიქრობ, რომ აი ეს შინაგანი სისავსე არის ის ძალა, რომელიც ჩვენ ძალიან ბევრს გვაკეთებინებს ცხოვრებაში და სადაც ჩვენ ვართ გულწრფელები პირველ რიგში საკუთარ თავთან და სხვა ადამიანებთანაც. ვაკეთებთ ყველაფერს იმიტომ, რომ შიგნიდან სურს, შიგნიდან გვაქვს ამისი მოთხოვნილება, მოტივაცია, შთაგონება, დრაივი, ასე ვთქვათ, და არა იმიტომ, რომ გარედან რაღაც მივიღოთ ჩვენ. და ეს ჩვენ ცხოვრებას ძალიან ცვლის. პირადად ჩემი ცხოვრება ძალიან შეცვალა, უფრო მეტი ძალა მომცა ამ ყველაფერმა, უფრო სასიამოვნო, უფრო სასარგებლო, პროდუქტიული იდეები მომდის ამ ყველაფრის შემდეგ და ვფიქრობ, რომ ეს არის ის, რაც გვეხმარება, რომ ნამდვილად ვიყოთ შიგნიდან ჰარმონიაში საკუთარ თავთან. თუ ეს შინაგანი სისავსე არ გვაქვს, მაშინ ჩვენ ვცდილობთ, რომ დავუმტკიცოთ საკუთარ თავს, საკუთარი მიღწევებით, რომ ჩვენ კარგი ვართ. ან დავუმტკიცოთ სხვა ადამიანებს, რომ ჩვენ ვართ ღირებულები, ან დავუმტკიცოთ ოჯახის წევრებს, რომ ჩვენ ვართ, დიდი მადლობა მზეო, ჩვენ ვართ ღირებულები, რომ დავიმსახუროთ სიყვარული, გარშემომყოფებისგან, შიგნიდან თუ დავაკვირდები და ვიქნებით საკუთარ თავთან გულწრფელები, რაღაც მხრივ მოტივაცია, აი რაღაცნაირად მოტივი არის ხოლმე ეს, რომ სიყვარული დავიმსახუროთ აღიარება ვიყოთ სხვების თვალში კარგები, მოსაწონები და ეს არის ძალიან არასტაბილური, რადგანაც ყოველთვის გვჭირდება უფრო მეტი და მეტი, რადგანაც რაც უფრო მეტ სიყვარულს მოვიპოვებთ, სულ გვინდა ხოლმე რომ შევინარჩუნოთ და კიდევ უფრო მეტი გვჭირდება, კიდევ უფრო მეტი დოზა, ასე ვთქვათ, მაგრამ როდესაც შიგნით ამ ყველაფერს პოულობთ, ამ ყველაფერს ხსნით საკუთარ თავში და მას ვაძლევთ საკუთარ თავს, პირიქით ვუზიარებთ ჩვენ სხვა ადამიანებს, ჩვენ ვართ გამცემი, ანუ ჩვენ გავცემთ და აღარ ვართ ორიენტირებული მიღებაზე, იმიტომ რომ ჩვენ უკვე შიგნიდან ვართ სავსეები და ამ დროს გვებადება ბევრი
სასარგებლო, არაჩვეულებრივი, ბევრად უფრო მასშტაბური და ბევრად უფრო ძლიერი, ასე ვთქვათ, სასარგებლო იდეები, რითიც შეგვიძლია ბევრად უფრო ღირებულები ვიყოთ ადამიანებისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, გარშემოყოფებისთვის, საკუთარი თავისთვის. და ასე ვთქვათ, ეს არის თავარი შეტყობინება, რასაც ძალიან დიდი სიამოვნებით გაგიზიარებდით, რომ რა მოტივით მოქმედებთ ხოლმე, რომ გარედან მივიღოთ აღიარება, მოწონება, თუ პირიქით გავცეთ და შევქმნათ სარგებელი, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვართ სავსეები. ასევე მინდოდა ერთწამით გადავხედავ ჩემს გეგმას, ასე ვთქვათ, რომ არაფერი ისეთი ღირებული არ გამომჩნდეს, ასე ვთქვათ, ის მინდოდა რომ გამეზიარებინა. ხო, ძალიან მიყვარს, ხოთა შორის ერთი ციტატა არის დოქტორ ვაიან დაიერ, ესე ქვია, ძალიან საინტერესო პიროვნება არის, რომელიც გარდაიცვალა ახლახან და ის ამბობს, რომ ჩვენ ამ სამყაროში მოვდივართ არაფრით და ჩვენ ამ სამყაროდან მივდივართ არაფრით. ყველაფერი არის მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რას გავცემთ, როდესაც ვართ ჩვენ აქ. და ჩვენ შეგვიძლია გაცემა მაშინ, როდესაც ჩვენ ვართ სავსეები, როდესაც შიგნიდან ვიღებთ საკუთარ თავს ისეთებად, როგორებიც ვართ, ვაღიარებთ საკუთარ თავს, ვაფასებთ საკუთარ თავს და ამ დროს გვიჩნდება ჰარმონიის შეგრძნება გვაქვს ბედნიერების შეგრძნება, სიმშვიდე და ჩვენ გვინდა რომ ეს სხვა ადამიანებსაც გავუზიაროთ, სხვა ადამიანებსაც მივცეთ და ამ დროს ჩვენი ცხოვრება ბევრად უფრო შთამაგონებელი და ბევრად უფრო სამაგალითო ხდება, ვიდრე მაშინ, როდესაც ვცდილობთ რომ სხვა ადამიანებისგან მივიღოთ აღიარება. ზოგადად ჩვენ სოციალურები ვართ და ყველა ადამიანს სურს აღიარება და უბრალოდ რომ დავაკვირდეთ, როგორ ვექცევით ხოლმე საკუთარ თავს, როდესაც აღიარებას ვეძებთ გარეთ. როგორ ვექცევით საკუთარ მიზნებს, საკუთარ ოცნებებს, საკუთარ ნიჭს, როდესაც გვინდა რომ სხვა ადამიანებმა გვაღიარონ, როდესაც გვინდა რომ სხვა ადამიანებს მოვწონდეთ და სხვა ადამიანებისგან მივიღოთ განმტკიცება. ამ დროს შეიძლება გვაქვს ძალიან ღირებული ნიჭი, რისი გამოხატვაც გვინდა. შეიძლება ვხატავდეთ, შეიძლება მღეროდეთ, შეიძლება ვცეკვავდეთ, შეიძლება უბრალოდ გქონდეს ნიჭი წერის, ან სხვადასხვა ნიჭი, რაც შეიძლება ჩვენ გქონდეს შიგნიდან, ან შეიძლება ძალიან ლამაზ ნივთებს ვაკეთებდეთ, მაგრამ იმის გამო, რომ ჩვენ შიგნიდან არ ვაღიარებთ საკუთარ თავს ბოლომდე და ვეძებთ სხვა ადამიანებისგან, ამას სხვა ადამიანების რეაქციებს ვაკვირდებით, რამდენად ღირებული და რამდენად კარგი შეიძლება იყოს ეს, შეიძლება ამის გამო საკუთარი თავი შევაფერხოთ და ის ღირებული, რაც შიგნიდან გვაქვს, არ გამოვხატოთ და მთელი ცხოვრება ისე გავიდეს, რომ ეს ადამიანებს ვერ გაუზიაროთ, იმიტომ რომ სადღაც საკუთარ თავს ეს აღიარება არ მივეცით და ჩვენ არ ვგჯეროდა საკუთარი თავის. იმიტომ რომ ჩვენ ველოდებოდით, რომ სხვა ადამიანებს მოწონებოდათ ეს პირველ რიგში და შემდეგ ჩვენც მოგწონებოდა და გვენახა, რომ ეს ნამდვილად ღირებული არის. მაგრამ, როდესაც ჩვენ, ასე ვთქვათ, გარეთ არ ვეძებთ ამას, ჩვენ პირდაპირ ვაღიარებთ საკუთარ თავს, თუმცა ეს რა თქმა უნდა გარკვეულ შრომასთან არის დაკავშირებული. მე პირადად ამაში მეხმარება ბაირონ ქეითის სამუშაო, რომ ეს რასაც გარედან ვითხოვ სხვა ადამიანებისგან ის საკუთარ თავს მე თვითონ მივცე. დიდი მადლობა და ამ დროს ჩვენ უფრო გაბედულები ვხდებით, უფრო თამამები ვხდებით, უფრო გახსნილები ვხდებით და უფრო მეტად გულწრფელები და გამოვხატავთ იმას, რაც გვაქვს შიგნით და ვხდებით უფრო მეტად სასარგებლოები. ესეთ შემთხვევაში და ასე ვთქვათ, თქვენ თვითონაც რომ დაუსვათ საკუთარ თავს, ეს კითხვა შეიძლება თქვენთვის სასარგებლო იყოს, რომ როგორ რეაგირებთ, რა ხდება თქვენს ცხოვრებაში, ან როგორ ექცევით საკუთარ თავს, საკუთარ მიზნებს, საკუთარ ოცნებებს, მაშინ, როდესაც გარეთ ეძებთ აღიარებას, სხვა ადამიანების შეფასებებს ელოდებით, რამდენად კარგები ხართ, რამდენად ღირებულს ქმნით და ზოგადად ვინ იქნებოდით იმ ფიქრის გარეშე, როგორ იქნებოდა თქვენი ცხოვრება, თქვენი მომავალი, რომ არასდროს აღარ ეძებდეთ აღიარებას გარეთ და ყველაფერს საკუთარ თავს აძლევდეთ, საკუთარი თავის გჯეროდეთ შიგნიდან და არ გჭირდებოდეთ ეს, ასე ვთქვათ, დასტური, რამდენად სწორ გზაზე ხართ, რამდენად ღირებულს აკეთებთ. მე როდესაც ეს შეკითხვა დავუსვი საკუთარ თავს, ძალიან დიდი, ასე ვთქვათ,
შთაგონება ვიგრძენი, ძალიან დიდი ჰარმონიის შეგრძნება ვიგრძენი, რომ მე შემიძლია ყველაფერს საკუთარ თავში ვიპოვო და პირიქით სხვა ადამიანებსაც გაუზიარო და სხვა ადამიანებსაც გავცე და მე ვფიქრობ, ეს არის ჩვენი შინაგანი ძალა, რომ იმის მაგივრად, რომ გარეთ მოვძებნოთ აღიარება, ჩვენ შეგვიძლია საკუთარ თავს მივცეთ, თავად შევავსოთ საკუთარი თავი და სავსეებმა ვიმოძრაოთ. და ის ფათაშორის ასეთი ფრაზაც მაქვს ლაივ ჩარტის სათაურში, რომ ძალიან ხშირად მომისმენია მე პირადადაც ეს აზრი, რომ წარმატება ეს არის მოგზაურობა და არა დანიშნულების ადგილი. და ხშირად ვფიქრობდი, რომ რას ნიშნავს ეს, რომ ეს არის მოგზაურობა და რას ნიშნავს, რომ ეს არ არის დანიშნულების ადგილი. და მე მივხვდი საკუთარ თავზე დაკვირვებით და სხვა ბევრ ადამიანთან საუბრისას, მუშაობის დროს სხვა ადამიანებზე დაკვირვებით, რომ როდესაც ჩვენ რაღაც მიზანს ვისახავთ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დავუშვათ გავხდებით უფრო კარგები, უფრო ძლიერები, უფრო საინტერესოები, უფრო წარმატებულები ამ მიზნის მიღწევის შემდეგ, ჩვენ გვგრძნობთ ამ პროცესში სტრესს, სადღაც სიცარიელეს, იმიტომ რომ სანამ ეს მიზანი მიღწეული არ გვაქვს, სანამ დანიშნულების ადგილზე არ ვართ მისულები ჩვენ, ამ დროს თითქოს არ ვართ საკმარისად კარგები, ან არ ვართ სავსეები და როდესაც ამას მივიღებ, მე შევისწრებით და მე ვიქნებით საკმარისად კარგები. თუმცა ეს არის უფრო მეტად რაღაცნაირად პატარა მახე სტრატეგიასავით, ვიდრე ის რომ ერთხელ ჩვენ რაღაცას მივაღწიოთ და შევივსოთ, მაგრამ ჩვენ ამის საპირისპიროდ შეგვიძლია ვიგრძნოთ, რომ უკვე ჩვენ სავსეები ვართ და ყოველი მომენტით დავტყვეთ, აი ამ მოგზაურობით დავტყვეთ, როდესაც ჩვენ ვიღწვით წარმატების ან მიზნის მისაღწევად და ჩვენ ვიმოქმედოთ უკვე სავსეებმა და არ დაველოდოთ იმ დანიშნულების ადგილზე მისვლას, რომ ვიგრძნოთ ვართ კარგები, ან ვართ აღიარების ღირსი, ან სასარგებლოები. უბრალოდ ეხლაც ვიგრძნოთ, რომ ჩვენ უკვე გვაქვს ყველაფერი შიგნით, რომ ჩვენში ყველაფერი არის შიგნით და ამ შინაგანის სისავსით ვიმოძრაოთ, შინაგანის სისავსით ვიმოქმედოთ და როდესაც ამას პოულობთ საკუთარ თავში და ამის საშუალება საკუთარ თავს ვაძლევთ, ამ დროს მოდის შთაგონება ჩვენში, იხსნება სრულიად სხვა გზები, სრულიად სხვა ჰორიზონტები და ძალიან დიდი სივრცე იშლება ჩვენს ირგვლივ, ჩვენს წინაშე და ჩვენ ყოველ მომენტში ვახდენთ თვითრეალიზებას და არ ველოდებით რაღაც შედეგს, რაღაც ეტაპს, რომელზე ჩვენ ავალთ და მე გავხდებით თვითრეალიზებულები. არამედ ყოველ მომენტში ჩვენ ვართ სავსეები და ჩვენ გამოხატავთ საკუთარ თავს და ეს არის სრულიად სხვა ეტაპი, სრულიად სხვა განცდა, რომელიც ნამდვილად ღირს რომ ჩვენ გამოვცადოთ და აი ამ განცდით ვიცხოვროთ. მე პირადად ამას ვირჩევ საკუთარ ცხოვრებაში, რომ იმის მაგივრად, რომ გარეთ მოვითხოვ სხვა ადამიანებისგან, ან საკუთარი ასე ვთქვათ, საკუთარ მიზნებთან გავაიგივო საკუთარი თავი, ან საკუთარ შედეგებთან გავაიგივო, ჩვენ შეგვიძლია, რომ ამ ყველაფრის გარეშეც ვიპოვოთ საკუთარ თავში ღირებულება და შემდეგ ჩვენმა პიროვნებამ შექმნას ყველაფერი და არა იმ მიზნებმა ან იმ შედეგებმა შექმნან ჩვენი პიროვნება. ეს ფათაშორის, როდესაც ბაირონ ქეითის სამუშაო სკოლიდან დავბრუნდეს, რაღაც გავაცნობიერე, რომ უფრო მეტად მე ვიყავი ჩემი მიზნების, ან ჩემი შედეგების, ან წარმატებების გაგრძელება, ვიდრე ის შედეგების, წარმატებები იყვნენ ჩემი გაგრძელება. როდესაც საკუთარ თავს ვკითხე, სად ვარ მე, რაღაცნაირად თითქოს ვერ ვიპოვე საკუთარი თავი. იყო ჩემი რაღაც შედეგები, რასაც ვაიგივებდი საკუთარ თავს, ან თუ ეს შედეგები მქონდა, მე ვიყავი კარგი, თუ შედეგები არ მქონდა, ან მქონდა წარმატებები, მე არ ვიყავი საკმარისად კარგი, რაღაც ესეთი პასუხები მივიღე იმ მომენტში საკუთარი თავისგან და მივხვდი, რომ სადღაც ეს წარმატება იქნებოდა, ახალ-ახალი მიღწევები მჭირდებოდა იმისთვის, რომ საკუთარი თავი შიგნიდან შემევსო და მეგრძნო, რომ მე ვარ ღირებული ან ვარ კარგი. მაგრამ მე აღმოვაჩინე, რომ ეს არის დაუსრულებელი პროცესი და ჩვენ ისედაც შეგვიძლია ვიგრძნოთ, რომ ჩვენ უკვე ვართ ღირებულები, ჩვენ უკვე ვართ კარგები, უბრალოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვარსებობთ და ამ განცდით, რომ ჩვენ უკვე ვართ კარგები,
ამ განცდით ვიმოქმედოთ და დავისახოთ ის გულწრფელი და ის ნამდვილი მიზნები, რომელიც ნამდვილად ჩვენს გულს სურს და არ დავისახოთ ისეთი მიზნები, რომელიც იქნება იმისთვის, რომ აღიარება მოგვიპოვოს, მოგვიტანოს უბრალოდ. იმიტომ რომ ამ დროს შეიძლება რაღაც ეტაპზე ცხოვრებაში ჩვენ ვიგრძნოთ სიცარიელე, გვაქვს ბევრი წარმატება, ბევრი შედეგები, მაგრამ რაღაც არ გვაკმაყოფილებს და კიდევ უფრო მეტი გვინდა. არ ყოფნის კიდევ უფრო მეტი გვინდა, კიდევ მეტი შეფასება გვინდა, კიდევ მეტი აღიარება გვინდა, კიდევ მეტი სტატუსი გვინდა, კიდევ მეტი წარმატება გვინდა და ეს არის დაუსრულებელი პროცესი. თუ ამ გზას ვირჩევთ, რომ აქედან შევივსოთ, მაგრამ თუ საკუთარ თავს ვავსებთ, ამ დროს უკვე სავსეები ვართ, უკვე ყველაფერი გვაქვს შიგნით და უბრალოდ მოქმედებთ და ვქმნით ყოველ მომენტში და ვქმნით კიდევ უფრო მეტს, ვიდრე აქამდე ძველი სტრატეგიით ვქმნიდით. ამიტომ ასე ვთქვათ, თუ ვიტყოდი რა იქნებოდა მთავარი შეტყობინება დღეს, რაც მინდოდა თქვენთვის გამეზიარებინა, არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია შიგნიდან შევავსოთ საკუთარი თავი, ყველაფერი მივცეთ საკუთარ თავს, აღიარებაც, მოწონებაც, სიყვარულიც, მიმღებლობაც, ასე ვთქვათ, ღირებულების განცდაც, რომ ჩვენ მნიშვნელოვანი საჭირო ადამიანები და ამ პოზიციიდან ვიმოქმედოთ იმის მაგივრად, რომ ეს განცდა მოგვიტანოს წარმატებამ ამ შედეგებმა. წარმატება და შედეგები ყოველი მიღწევა უფრო მეტად სასიამოვნო, უფრო ჰარმონიული იქნება, როდესაც ჩვენ შიგნიდან სავსეები ვართ და ამ პოზიციიდან მოქმედებთ. ამიტომ თუ თქვენს გრძნობთ, რომ სადღაც აიგივებთ საკუთარ თავს იმ შედეგებს, რომელიც გაქვთ ცხოვრებაში, საკუთარ თავს აიგივებთ საკუთარ წარმატებებთან და გაქვთ შიში, რომ ერთ დღეს რო ეს ყველაფერი დაკარგოთ, დავუშვათ ვინ შეიძლება იყოთ ამ ყველაფრის გარეშე. ან სადღაც სტრესის ხარჯზე აღწევთ წარმატებას, იმიტომ რომ გაქვთ შიში, რომ დავუშვათ თუ ვერ მიაღწევთ, შეიძლება დაკარგოთ რაღაცა, დაკარგოთ აღიარება, სიყვარული ან პატივისცემა ადამიანების, მე შემიძლია დაგეხმაროთ, რომ ეს ყველაფერი საკუთარ თავში იპოვოთ, საკუთარ თავს მისცეთ, შიგნიდან შეავსოთ საკუთარი თავი და აი ამ შინაგანად სავსე მდგომარეობით იმოქმედოთ და კიდევ უფრო მეტი შექმნათ სიამოვნებით და არა სტრესის ხარჯზე. ყოველთვის სტრესი მოაქვს ყოველ მოქმედებას, როდესაც გარედან ველოდებით შეფასებებს, რამდენად სწორი გზით მივდივართ, რამდენად კარგები ვართ, რამდენად ღირებულები ვართ, რამდენად ღირსეულები ვართ და ეს არის ეს ყოველთვის რაღაცის ხარჯზე, რაღაცის ფასად გვიჯდება ხოლმე, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ყოველთვის საკუთარ თავს გვიცეთ ეს აღიარება, ეს შეფასებები, ღირებულების განცდა და ამ პოზიციით კიდევ უფრო მეტი შევქმნათ ცხოვრებაში. ეს იყო რაც მინდოდა თქვენთვის გამეზიარებინა დღეს დღევანდელ ლაივზე და ასე ვთქვათ, რომ შევაჯამო, როგორ შეგვიძლია ხა პირველი შეკითხვა, რაც არის სათაურში, რომ როგორ ვიპოვოთ შინაგანი ძალა დიდი საქმეებისთვის. თუ ჩვენ გვინდა რომ დიდი საქმეები გავაკეთოთ, უფრო მასშტაბური რამ შევქმნათ ცხოვრებაში, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია შიგნიდან უკვე სავსეები ვიყოთ, შიგნიდან გვჩეროდეს იმის, რასაც ვაკეთებთ და ჩვენი რწმენა არ იქნება არასდროს სტაბილური, თუ ამას საკუთარ თავს ჩვენ თვითონ არ ვაძლევთ, თუ ამას გარედან ველოდებით, ეს არის ძალიან არასტაბილური და ყოველთვის სარისკო, რადგანაც შეიძლება ერთ დღეს ჩვენ ვერ დავიმსახუროთ ის შეფასებები და ამან ძალიან დაგვრჩუნოს და აღარ მოხდეს საშუალება, რომ ვიმოქმედოთ იგივე შემართებით, იგივე ენთუზიაზმით, შთაგონებით, მოტივაციით, როგორც ვიმოქმედებდით ჩვენ იმ განცდით, რომ ჩვენ გვინდა გავცეთ პირიქით, ჩვენ გვინდა რომ გავაზიაროთ და ჩვენ როდესაც უკვე სავსეები ვართ და უკვე მოგწონს ის, რასაც ვაკეთებთ. რატომ ვიფიტებით შიგნიდან? ვიფიტებით იმიტომ, რომ გარედან ველოდებით შეფასებებს, აღიარებებს, მოწონებას, სიყვარულს, ამ ყველაფერს სხვა ადამიანების რეაქციები ხდება ხოლმე ინდიკატორი, რამდენად ღირებულს ვაკეთებთ, რამდენად ღირებულს ვქმნით და ამ დროს როგორ ვექცევით საკუთარ თავს, საკუთარ აზრს, საკუთარ პიროვნებას. შეიძლება ამის გამო დავთრგუნოთ ჩვენ, თუ დავუშვათ ისეთ სოციუმში აღმოჩნდით, რომელიც ჩვენ მხარს არ გვიჭერს, მაგრამ ამის საპირისპიროდ შეგვიძლია რომ ეს ყველაფერი საკუთარ თავში ვიპოვოთ და ამ პოზიციიდან ვიმოქმედოთ. შემდეგ როგორ შევავსოთ საკუთარი თავი, რა თქმა უნდა,
საკუთარ თავზე მუშაობით მე პირადად ამაში მეხმარება ბაირონ ქეითის სამუშაო და ბაირონ ქეითის სამუშაო ფურცელს როდესაც ვავსებ ხოლმე როდესაც მუშაობ ყოველ მომენტში რასაც სხვა ადამიანებისგან ვითხოვ მე ხვდები როგორ მივცე ეს საკუთარ თავს მე თვითონ და ამ დროს პოვობ ძალიან დიდ შინაგან ძალას მე თვითონ როგორ შევავსო საკუთარი თავი და ეს სხვა ადამიანებისგან არ ვითხოვ და ფიქრობ ეს უფრო მეტად გულწრფელი არის სხვა ადამიანებთან ურთიერთობაშიც და პირველ რიგში საკუთარ თავთან ურთიერთობაშიც სრულიად სხვანაირს ვიცნობ საკუთარ თავს ესეთ დროს და ასე ვთქვათ ეს იყო ის რაც მინდოდა თქვენთვის გამეზიარები და მაინტერესებს თუ გაქვთ შეკითხვები ამ საკითხთან დაკავშირებით ან თქვენი გამოცდილება რომ გამიზიაროთ თუ გაქვთ ხოლმე თქვენს ასეთი დაკვირვებები საკუთარ თავზე ან თუ შეგიმჩნევიათ ის რომ იმ შედეგებთან იმ მიღწევებთან აიგივებთ ხოლმე საკუთარ თავს და რაღაც შიში თუ ჩდება ხოლმე თქვენში რომ კიდევ უფრო მეტს მიაღწიოთ იმისთვის რომ ეს განცდა არ დაკარგოთ ან საკუთარი თავის ღირებულების განცდა არ დაკარგოთ ეს ძალიან საინტერესო იქნება რომ დაუშვათ თქვენგანაც მივიღო უკავშირი თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება ხოლმე და რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდება თქვენს გაცნობიერებებსაც თუ დავინახავ კომენტარებში და გამიზიარებთ ეს დამეხმარება რომ ასე ვთქვათ კიდევ მეტი გაგიზიაროთ და ვიგრძნო რომ ნამდვილად სასარგებლო არის ის რასაც გიზიარებთ და ნამდვილად გეხმარებათ ეს თქვენს ცხოვრებაში. სანამ დაწერდით, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ მომენტში ითარგმნება ძალიან საინტერესო, ძალიან ტრანსფორმაციული წიგნი ბაირონ ქეითის "მიყვარდეს ის, რაც არის", რომელმაც ძალიან შეცვალა ჩემი ცხოვრება და სხვათა შორის, როდესაც ეს წიგნი გამოიცემა და ითარგმნება, შემდეგი წიგნი მეორე, რომელიც გეგმაში მაქვს, რომ თარგმნო, ეს ძალიან ძლიერი არის ასეთი წიგნი, ინგლისურად ასე ჟღერს, რომ I need your love, is that true? ანუ მე მჭირდება შენი სიყვარული მართალია ეს და როგორ შევწყვიტოთ სიყვარულის, პატივისცემის, მიმღებლობის, აღიარების ძიება სხვა ადამიანებში, სხვა ადამიანებისგან ამის მიღება და ეს ყველაფერი საკუთარ თავს როგორ მივანიჭოთ. აი ამ წიგნში, რასაც დღეს ვისაუბრებ, ბაირონ ქეითი ძალიან ღრმად საუბრობს და როდესაც სამუშაოს ასრულებს საკუთარ თავზე, ამას კიდევ უფრო მეტად ხვდებით, კარგად განვიცდით საკუთარ თავზე და უფრო მეტად ძლიერდებით შიგნიდან. ამიტომ შემოგვიფასო მეგობრებო, თუ თქვენს გსურთ, რომ შიგნიდან იგრძნოთ უფრო მეტი მხარდაჭერა საკუთარი თავის მიმართ, ძალიან დიდი სიამოვნება თუ შეგიძლიათ თავისა და ღირსეულად აღიაროს სხვების, რა თქმა უნდა, გეთანხმები ხატი და ძალიან დიდი სიძლიერეა, როდესაც საკუთარ თავს ვაღიარებ და არ ვითხოვთ ამას სხვა ადამიანებისგან. რადგან თუ სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამისი არ გვჭერა და ნახეთ როგორი ეტაპი არის, რომ მე მჭირდება ჯერ სხვა მაღიაროს, რომ მე შემდეგ მე ვაღიარო საკუთარი თავი და შეიძლება თუ ამ აღიარებას ვერ მივიღებთ, ან ძალიან ხშირია ეს აღიარება, ძალიან დიდი ძალისხმევა, ძალიან დიდი ენერგია დრო დავკარგოთ და ვერ გამოვხატოთ საკუთარი თავი, ვერ ვიყოთ გახსნილები, გულწრფელები და ძალიან მტკივნეული არის შიგნით, რადგანაც ამ მომენტში არ ვაძლევ საკუთარ თავს საშუალებას ვიყოთ ის, ვინც ვართ. ვერ გამოვხატოთ საკუთარ თავს და ეს ძალიან დიდ ასე ვთქვათ, სიცარიელეს შეგრძნებას ვადებ შიგნიდან. ამიტომ თუ გსურთ, რომ თქვენს შეძლოთ, იპოვოთ თქვენში შინაგანი ძალა, რომ საკუთარ თავს თქვენ თავად მიანიჭოთ, ეს საკუთარ თავში იპოვოთ ამის ძალა და თავად შეავსოთ საკუთარი თავი, მე ძალიან დიდი სიამოვნებით და სიხარული დაგეხმარებით ამ ყველაფერში და შემიძლია, რომ ჩვენი ინდივიდუალური მუშაობის დროს ამაში დაგეხმაროთ და იპოვოთ თქვენში ძალიან დიდი ძალა და იგრძნოთ თავის სავსე და უბრალოდ სავსე მდგომარეობით გაგრძელოთ ცხოვრება და იმის შექმნა, რისი შექმნაც გსურთ. ახლა კი დაგემშვიდობებით, დღეს სხვათა შორის ისეთი სურვილი გამიჩნდა, რომ ლაივ ჩართვა გამეკეთებინა რუსულ ენაზეც და ინგლისურ ენაზეც ჩემი უცხოელი მეგობრებისთვის. ამიტომ ცოტა ხანში ისევ ვიქნები ეთერში, მაგრამ უკვე ჩემ რუსულენოვან მეგობრებთან. და მოკლედ დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გავაზიარეთ ეს ვიდეო, რადგანაც შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანისთვის იყოს სასარგებლო და ბევრი ადამიანს მიეცეს საშუალება თავის კითხვებზე მოძებნოს პასუხი.
სად იყიდება ეს წიგნი? ჯერ ეს წიგნი არ არის გამოსული, ზოგადად უცხოეთ შეგიძლია ხატი რომ შეიძინო, ან შეგიძლია გამოიწერო. ამ მომენტში ეს პირველი წიგნი, რომელიც აქ იყვარდეს ის რაც არის, ძალიან ცოტა დამრჩა მალე დასრულდება მისი თარგმნა და ძალიან დიდი იმედი მაქვს მალეც გამოიცემა და მეორე წიგნი უკვე დაიწყება ამის თარგმნას დავიწყებ, როდესაც პირველ წიგნს უკვე გამოვცემდა მას თარგმნით. ახლა კი დაგემშვიდობებით, მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მოკლედ ნახვამდის. კარგად.